დაიწყო გადაცემა თავისუფალი ეთერი, ჩემო კარგებო. დღეს ძალიან აქტუალურ თემაზე ვისაუბრებთ. ერთ შეხედვით თვითონ ყველაფერი კარგად არის, პრინციპში კარგად არის და იმედი მაქვს რომ კარგად იქნება, მაგრამ არის გარკვეული საფრთხები, რომელიც უნდა ვიცოდეთ, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ და რომელიც ეხება ჩვენს შვილებს, ბავშვებს, არასრულ წონებს, ასე რომ ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებ დღეს, როგორც არის ბავშვები და მშობლები, ასევე თანამედროვე ტენდენციები, ის საფრთხეები, რომელიც აქვს, თქვათ, მოსდევს ინტერნეტს და ამ თემებზე ზოგადად სხვადასხვა მიმართულებით ვისაუბრებ და გავშილით ამ თემას. ერთ პირველი ჩემი სტუმარი იქნება დავით უჯმაჯურიძე, რომელსაც აქვს 8 წლიანი, თქვათ, ასე თქვათ, სტაჟი ბავშვებთან ურთიერთობის და საკმაოდ საინტერესო აზრებს გაგვიზიარებს და თუ ერ უკვე არის გაჩერებასთან შუქნიშანთან ხედავ, რომელიც შემოგვერთდება და მეორე სტუმარი საკმაოდ საინტერესო სტუმარი გვერდება, ჩემო კარგებო, უკვე შარტავას გამზირზე დათო და დაჯდება ახლა. დავით, გამარჯობა, საღამომშვიდობის, საღამომშვიდობის, გიო, როგორ ხარ? კარგად, კარგად. პირველ რიგში შევიკრავ ხო უსაფრთხოების ხუენს? აუცილებლად. აბა, როგორ არის ჩვენი საქმეები? მე გავაჩერებს სანამ და ამავდროულად ვისარგებლებ მოგესალმები კიდევ ერთხელ. ანუ რამდენიმე წამეაც გადაცემა დავიწყეთ, მე აღნიშნე რომ 8 წლიანი ეს რუსული სიტყვა სტაჟი. ხო, მაგრამ რაღაცა კარგად მუშაობ ჩვენთან ეგ სიტყვა მაინც და ანუ 8 წელი არის, რაც ბავშვებთან აქვს აქტიური ურთიერთობა, შეესაქმიანობიდან გამომდინარე და შესაბამისად ამ კუთხით შენ გარკვეული გამოცდილება გაქვს მე. კი, კი, 8 წელი არის, ხო, ბავშვთა ცენტრებში მუშაობ და ანიმატორო რო იტყვიან, ვართობ ამ ბავშვებს და ვახალისებს და ამ ახლო ურთიერთობის და გამო ძალიან ისეთი ჩემი შეხედულება ჩამომიყალიბდა, იმიტომ რომ როგორც იტყვიან, აი ძალიან ჭრელ ბავშვებს ვნახო. რა, აი, ყველანაირი ბავშვი. ყველანაირი ბავშვი ყავს ნარახ შეიძლება. სხვადასხვა ისეთი შეფასება. ხო. აი, როგორია, იციგიო, პიტაბი რომ ვთქვა, ძალიან სხვადასხვა ნაირები არიან, აბსოლუტურად სხვა. ყველა ადამიანი ხო ინდივიდუალურია და ყველა განსხვავებულია. აი, თავისთავად მაგაზე არ ვთქამოთ და არც არის სალაპარაკი, მაგრამ თვითონ ბავშვები არის ზოგი რო ზედმეტად თბილია, არის ზოგი რო ზედმეტად მოსიყვარულია და პირიქით არის ზედმეტად აგრესიული. აი ძალიან მე ხშირად ისე რა ბოდიში და თუ გაწყვეტნებ ეს ანუ რამე ახალი გამოიკვეთა რაღაც ისეთი რაც არ მოგწონს, რაც ვთქვათ ყურადსაღებია, ასე შეიძლება თქვას რომ ვიღაცა უფროსმა რომ ჩვენც მასე ვიყავით. იგი აი მაგინებს თქვენ ზუსტად მაგას ეხოდი რომ ჩვენ დროს გამოთქვა ოჯახის არკია და ბავშვი და რაღაც ეგ ვარიანტი. ეგ იყო თავისთავად, მაგრამ ეხლა როგორ რაღაცა იცი, უფრო მეტად აი ეს თფილ ბავშვებზე მეტად. ეს ძალიან აგრესიული თემა წამოვიდა. ნუ ეს გამონათქვამები რომ მე ვიღაცა ვარ და სპაიდერმენი თუ რაღაცა ეს კონკრეტულ ტიპს არ დავასახელებ, ხო? ეს სუბთა ინტერნეტის გავლენა. იმიტომ რომ თუმცა იგივე ანიმატორებიც მერე ცდილობთ რომ რაღაცნაირად იქიდან გადმოღებული იქ არსებული გმირები განასახიეროთ, ხო? მაგრამ იმასაც ცდილობთ ახლა მე ჩემი ძალიან დიდი წრე მყავს ეს ანიმატორო მეგობრები, რომლებიც ცდილობთ რომ ესენი იყოს რაც შეიძლება კეთილები. კეთილ განწყობილება მოვიკრიბოთ ამ ბავშვებს. უბრალოდ რა არის, რა შეგიო პრობლემა, რომ აი ამ YouTube-ზე თუნდაც შეიძლება ის არ გამომივიდეს დასახელება, მაგრამ არის ვიდეოები, სადაც ეს კონკრეტული ეგრეთ წოდებული Marvel-ის კონკრეტული სუპერგმირები იმდენად ბოროტები არიან, რომ აგრესიულები არიან და მე ამ ბავშვსაც უკვე გონია, რომ ეს აგრესია შეიძლება სურვილი რომ მიბაძოს ამ აგრესიულ გმირს. მაგაზე თუნდაც ადრეც ხო, ადრე რა, ანუ ახლაც არის ეს გაპრები, რომელსაც შობლები უკითხავდნენ, რომელსაც თქვა სპექტაკლებში თამაშობდნენ, სპექტაკლებში თამაშობდნენ და ასე და ასე შემდეგ, ხო, აიყვნეს ბოროტი გმირები. ძალიან მაგარი, აი ძალიან მაგარი შეხა ისე გამომივიდა, პადაჩა მომეცი ხა შე, ზუსტად უნდა მეთქვა იგი. რაც ვიზახი, იყო ჩვენ დროს კაი ყოველთვის იყო რომ ზღაპარი ყოველთვის არ უნდა კეთია. ხო, ხო. ეხლა YouTube-ზე მინდაში დავჯიოთ, გადავახვიოთ 100 ვიდეო, ნახოთ, 100-ში ვიღაცა მახინჯი ბოროტი ტიპი იგებს. ამარცხებს კეთილები, ბოროტია გამარჯვებული რეალურად, ხტები რას ვიზახი? ანუ რაღაცნაირად ჰეპი ენდი მოისპო, აღარ არსებობს. ანუ ინდური ფილმი აღარ არსებობს, აღარ აქვს ამ პარს. იმიტომ რომ იქ რაღაცა
სიტყვაზე ძალიან მარტივად მოვყვები ახლა და ბავშვები მშობლები ვინც ამით არიან დაკავებულები მიხვდები რომ ელზა მოიპარა ვიღაცა ბოროტმა ანუ ერთ-ერთი მურთმელის გმირი და სპაიდერმენი რომ მივიდა გადასარჩენ ისიც გალახა და გამოაგდო სხვა შორის ელზა მე არ ვიცოდი ვინ იყო რა იყო და ასე შემდეგ და ჩემმა შუნმა მითხრა რომ არის ესეთი გმირი და საერთოდ არ ვიცოდი და თურმე არის ბუმი ესეთ გმირებზე და ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია მშობლებს ნუ მე ვიგებთ ისე და ისე ბავშვებს ადრე პირიქით აი ეგ შეიცვალა ადრე მშობლები აღმოდა რომელი გმირი არის რასაკეთებს მე მოკლეშინარსი როგორ ცხოვრობს რა დადებითი რა ეგ არის ეხლა მაგას ვიძახი აი ამ თითქოს ტექნოლოგიურმა განვითარებამ ეს სუდი ვარიანტი მოგვიყვანა მოგვიტანა მაგრამ თავი რა არ გიოიცი კიდე რომ აი ხო ნუ რაღაცებს არ მინდა ვილაპარაკო ეს ჩვენგანაც მოდის ძალიან ბევრი მშობელმა არა აგრესულების თავიდან აი ამ თვითონ ბიზგს ვიძახი ძალიან ბევრი მშობელმა ეგრეთ წოდებულ ალღოავ და ამუღამს რო ვიძახით და ამუღამ რო იცი რა ბავშვი არჩერდება არჩერდება მე საწოლს ვაკეთებ და ჩაურთავ და მიხედავს რა კომპიუტერთან დაიძება და იქ ძალიან მართლა ისეთია ხო ჩაურთავს და მიხედავს და იქ მე რა ხურობს ეს ბავშვი ხშირ შემთხვევაში მშობლები ვერ აკონტროლებენ სხვა სხვა მიზეზებს გამო და აი რამდენიმე წამში ჩვენ ახალწუთად იმ ადამიანს რომელიც გვესაუბრება ერთ-ერთ და არა მარტო ერთ-ერთ თამაშთან სახიფათო თამაშები რომელიც ძალიან ნეგატიური შედეგები მოყვება ხოლმე და ამ ბოლოს განსაკუთრებით რებით ნუ ჩვენ არ რა თქმა უნდა ჩვენი მიზანი არ არის რომ პროპაგანდა და პროპაგანდა გაუწოთ ამ თამაშოს პირიქით ეგ ცუდია ეხლა ვეთქვა სანამ დავიწყეთ მაგ თემაზე და პარკი ცუდია ჩვენ გვინდა პრევენციის კუთხით რა შეიძლება მშობელმა მოიმოქმედოს რომ ბავშვი ესეთი თამაშებით არ დაინტერესდეს აი ჩვენ სახელმწიფოსთან ერთად მაგაზე მე კიდე უფრო ვისაუბროთ დაწურებით ისიც თავის ასს გამოთქვა რა თქმა უნდა უბრალოდ მე რა მგონია გიეცი რომ აი ეს მიდგომა პირველ რიგში ეს მიდგომა უნდა მოისპოს რომ რაღაცა კომპიუტერთან ჯდარი ბავშვი წყნარად არის და ამით იქმაყოფილი ვართ ეს აღარ უნდა არსებობდეს ეს არის დღეს აჩქარდა ცოტა და აი რაღაცნაირად ცხოვრება ხო და შობელს შეიძლება შეთხოვში არა აქვს დრო რომ აი ესე დაჯდეს და აი ხა მეც ძალიან ძალიან დატვირთული გრაფიკი მაქვს და ეხლა რა ვიცი ალბათ ჩემი ოჯახის წევრები წუყურებენ ეხლა ამ ლაივს და შეიძლება გაეცინოთ კიდევაც მე რა ვიცი ძალიან დატვირთული გრაფიკი მაქვს და ძალიან ბევრ ამას მეც ვერ ვახერხე მაგრამ ყველანაირად მაქსიმალურად ვცდილობ რომ რაღაცა ხო აი გიორგი ჩემოგვერდები ძალიან კარგი მაქსიმალურად ვცდილობ რომ ამ ბავშვსაც რაღაცნაირად ყურადღება უნდა მივაქციოთ. სამართლობა გიორგი გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. ესე იგი, მოდი ესე ვქნათ გიო რომ აი ჯერ მე და თუ რაღაც კონკრეტულ თემაზე საუბრობთ ბავშვის აღზრდაზე და კონკრეტულად აი თანამედროვე ტენდენციებზე რა მათ გარკვეული როლი ითამაშა თქვათ ბავშვის გაცნობიერებაში, ინფორმირებულობაში და ასე შემდეგ და შენთანაც რა თქმა უნდა გადმოვარკითხები და შენ თუ გექნება რაღაც თქვათ შეგეძლია დაამატო ჩვენ საუბარში შემოხვიდე რა შეიძლება გიო იმ შენს ნათქვამს რომ რაღაცა ჩვენც უფრო აგრესიულები ხوار გავხდით ძალიან მარტივი რაღაც ერთ-ერთ გადასამაში ამ თემაზე ზუსტად რაღაც მსგავს თემაზე საუბრობ იქაც ვთქვი რომ ბავშვის გონება აი ნულოვანი საწყისთან ბავშვის გონება არის პინპონგის ბურთივით ეს მრგვალი რაღაცა გლუვი არავით არის ნაოჭები რაღაც მე ბავშვის გონება ტვინი იღებს ინფორმაციას და იღებს ნაოჭებსაც შესაბამისად აი ამა თუ იმ ინფორმაციიდან რასაც ჩვენ მივაწვით ბავშვს იქივეს დაგვიბრუნებს ის რამოდენიმე პერიოდის შეერ შემთხვევაში შენ თქვის არკოს ვაწვით ლეპტოპს ან iPad-ს ან მობილურს და ჩვენ არ ვინტერესდებით შემდეგ რას ნახულობთ ან თუნდაც ვაწვით იმას რომ ტელეფონზე ვსაუბროთ და ვიღაცას ვეჭხუბებით კამათო აა მაგას გულისხმობ ხო მაგასაც გულისხმობ ანუ ესეთი რაღაცეებიც კი ბავშვის გონებრივ განვითარებაზე იწვევს ძალიან დიდ სტრესს დათო ჩვენ წინაზე ამ თემაზე ფსიქოლოგებთანაც ხო და საუბარი და ძალიან დეტალურად მაგრამ ეს ისედაც ვიცით, ეს ვიცოდით 10 წლის წინ, 20, 30 წლის წინ, რომ აგრესიული არ უნდა იყოს ოჯახში, რომ დედამ და მამამ ბავშვის თვალწინ არ უნდა იჩხუბოს და ბევრი რაღაცა, რომ თქვათ, იქ თუნდაც მამაკაცი დასოდგომარობაში რაღაც უხეშად არ უნდა იქცეს. ბევრი ეს ვიცით, ძალიან ბევრი ვიყენებთ. არა, არ ვიყენებთ, მაგრამ მე კიდევ ვისაუბროთ აი თანამედროვე ტენდენციებზე, რამაც კიდევ უფრო შეცვალა და კიდევ უფრო მძაფრი გახადა ეს ყველაფერი. თანამედროვე ტენდენციებზე ერთადერთი ყველაზე ხარ მარტი რაც მინდა ყველაზე მეტად რაც ჩემში გაღიზიანებს ეს არის რომ ეს თვითონ მეც რაღაც მხრივ ამის მაგალითია რომ წიგნმა დაიკავა ძალიან ნაკლები ადგილი კომპიუტერმა შეავს 80%-ამდე ბავშვთან და ხო დაჭერის სამბავს შეავს მაქსიმალურად და რა გამოვიდა რომ არაფერი ისეთი ბავშვი ძირთადად არის კომპიუტერთან ან კომპიუტერთან როცა არ ზის
გვაჩვენებს იმას, რაც ისალო კომპიუტერთან. ეგ კი, ხშირად ხდება, ხო? ანუ რაც ნახა კომპიუტერში. აა, ნახე როგორი სალტო ვიცი და რაღაცები. ეგ არის. ძალიან ხშირად. ეგ ახდენ ძალიან დიდ გავლენას. აი, მე ვფიქრობ, პირველი რაც ყველა ჩვენთაგანმა მეც შეიძლება მაგიო მეორე გიო ჩვენ შვილებს უნდა გავაკეთოთ ეს არის რაც შეიძლება მეტი ურთიერთობა ბავშვთან და რაც შეიძლება ნაკლები ტექნოლოგიური განვითარება საწყის ეტაპზე თორე აკლა ბავშვი რომ უნდა კი არა ჩვენც ალბათ რაღაცა დონეზე მივიღეთ ეს ტექნოლოგიური სისტემაში ჩავები და ისინიც ალბათ რაღაც ასაკიდან ჩაიმევიან ეს ამას ვერ გავიქცევ კარგი აი ყველაზე აქტუალური ამ ბოლო პერიოდში გახდა ეს სახიფათო თამაშები რომელსაც კიდევ ერთხელ აღვნიშნავ რომ ჩვენ უბრალოდ იმიტომ საუბრობთ ამ თემაზე რომ გავაკეთოთ გარკვეული პრევენცია და მოუწოდოთ ჩობლებს თქვა უფროსებს რომ რაღაცნაირად თავიანთ ბავშვს ყურადღებით ხავდეთ ფსიქოლოგს ვესაუბრეთ ფსიქოლოგმა გვითხრა ძალიან ეს მარტივად რომ რაცაც შეგაუდათ რომ აუცილებლად ყურადღება უნდა მიაქციოთ და ვიცოდეთ რას თქვა დახურობენ სათვალიერებიან ჩვენი შვილები რაღაც ნუ რიცერენ დაკავებულები შეიძლება ნუ ისე შეგერს მაგრამ ჩემთვის ეს არის ძალიან ისედაც რომ უნდა ვიცოდე ეგ თემა არის მაგრამ აი ჩვენ ეს ანონსში დავწერთ ესეთი რაღაც რომ ამ სახიფათო თამაშების კვლევარი და გიორგი ამ შემთხვევაში გარკვეულწილად არის კვლევარი იმიტომ რომ გამოიკვლია ეს სახიფათო თამაშები და აი მინდა რომ ვისაუბროთ გიო იცი რაზე აი კონკრეტულად რომ გითხრა ის სუიციდისკენ მიდრეკილება და რაღაც ნუ ცუდი რაღაცები მესმის მაგრამ საერთოდ როგორ არ უნდა მოხვდეთ ამ რაღაც ეგრეთ წოდებულ ქსელში მოდი ესე ვთქვათ აი როგორ ნავირიოთ პირველ ეტაპზე თავი როგორ არ დახვდეთ მსხვერპლი ხო სულ თავიდან ანუ სად ჩვენ ნუ მეტყვი კონკრეტულ ვთქვათ საიტს თუ მეტყვი კონკრეტულ სერვერს მაგრამ აი სად და რომელ ვთქვათ ჯგუფებს თუ რაღაც ესეთი ინტერნეტ სივრცეებს უნდა მოვერიდოთ პირველეს ყოვლისა, ჯერ მივესალმებ ჩვენს მაყურებლებს, მინდა ვთქვა, რომ ხშირი არის ფეისბუქზე მაგალითად ისეთი ლინკები, როდესაც აი თქვა, გადადიხართ და შემდეგ იგებ თუ ვინ არის შენი რჩეული მეგობარი. ამისათვის საჭიროა, ხო, აი რაღაც ისინი რომ არის, ხო, შემოთავაზებული, გაიგე, როგორი იქნება ამ როდის მოვყვდები, როდის მოყვანцоურს და ან როგორი რომელი ხილი გერგება იმისათვის რომ გავიგოთ თუ ვინ არის თქვა ეს სიტყვაზე ჭვალებს ჩვენი საუკეთესო მეგობარი ამისათვის საჭიროა დავაკავშიროთ ჩვენი Facebook აკაუნთი ამ სერვერთან ამ Facebook აკაუნთის დაკავშირებისას ამ სერვერთან თვითონ ვინ შექმნა ეს ქუესტი ესე რომ ვთქვათ ვინც გვეუბნება თუ ვინ არის ჩვენი საუკეთესო მეგობარი ღებულობს სრულ ინფორმაციას ჩვენს Facebook-ზე ან მისთვის არის ხელმისაწვდომი ახლა ხდება ხელმისაწვდომი იმიტომ რომ ჩვენ უბრალოდ უკავშირდებით იმ სერვერს და ნებას ვაძლევთ რომ მარტივად რომ ვთქვათ კომპიუტერულ საზღებს უხსნით არებს უხსნით ხო ჩვენს კომპიუტერებს ან პირველ რიგში აი ესეთი თქვათ ლინკებისგან ესეთი ვითომ ერთი შეხედვით უნიშნეულო თამაშებისგან თავი უნდა შევიკავოთ იმიტომ რომ მათ ფაქტურად ვაძლევთ ჩვენს თქვათ პირად ინფორმაციაზე წვდომას შეიძლება შემდეგ ჩვენ საწინააღმდეგო გამოიყენონ და ისევ ჩვენ დასაშინებლად გამოიყენონ იმიტომ რომ ესეც ერთ-ერთ აი დაშინებაში რას გულისხმო აი რა შეიძლება რას აფრთხე უნდა შეგვექმნას ჩვენ ანუ ჩემი აზრით ჯობია თქვათ აი იმ თამაშის შემთხვევაში, დაწყების შემთხვევაში, რომ თქვა, აი, უბრალოდ უკვე დაიწყე ჩვენ ეს რაღაც თამაში. თქვა, მივაგენთ რაღაც საიდან რაღაც და მოგწეს დავალება. მოდი შეგეთქვი, რამდენად ადვილი მისაგნებია? სხვათაშორის ძალიან მარტივია, არა? ხო, არანაირ. მეურს გონია რომ ეს ამ თამაშის დასაწყებად საჭიროა აპლიკაციის გადმოწერა, შემდეგ რეგისტრაცია, ეგ რაღაც მონაცემებს შეყვანა. არა, არანაირად. Facebook-ზე უბრალოდ დაწერთ რაღაც გარკვეულ ჰეშტეგს, ამ ჰეშტეგით თქვენ მოგზემით კურატორი და გიკავშირდებათ თქვენ და შემოგთავაზებთ გსურთ თუ არა თამაშის დაწყება. აჰა. იმ შემთხვევაში თუ მოთამაშე თან ხდება და ამცნობებს კურატორს რომ ის იწખებს თამაშს. მო დეტალიზაცია არ გვინდა. აი თქვა მოხდა უკვე ამ თამაშში არის ადამიანი. გარკვეულ დავალებაზე თქვა უკვე ხო? ანუ კი. მაშინ უკვე ამ კურატორს თქვა თუ მოთამაშს უკვე მოუნდა ამ თამაშიდან გასვლა იმ კურატორს, ის კურატორი შემდეგ გება და უბრალოდ აშანტაჟებს. დიახ, აშანტაჟებს და ეუბნება რომ მას აქვს ყველანაირი მონაცემები მასზე და შეუძლია რაღაც გარკვეული ზიანი მიეღნოს. აი რა მონაცემები შეიძლება ქონდეს კურატორს? ამ დროს არანაირი მონაცემები მას არ აქვს, ელემენტარული აქვს უბრალოდ შეიძლება იქ ცრუმი სამართლის იყოს Facebook-ზე მითითებული სხვა საკი ყველაფერი ბევრს ესეც აქვს კი ლოკაცია თქვა დაიბადა და ეს შეიძლება უბრალოდ გამოიყენოს რომ თქვა შენ ამდენი წლის ხარ აქ ცხოვრობ და ამ დროს ეს იყოს ცრუმი სამართლის ეს რა ასაკზე ამ გიორგი ან მოგითხრა რა ასაკზე გათვლილი აი მარტივად რომ გითხრა რა ასაკის ბავშვებს ატყუებენ
ძირითადად ისეთ ბავშვებს აი უკვე 10 წლის ზემოთ რომ არიან, აი ვთქვათ ესეთი დეპრესიული პერიოდები რომ ეცხება. გარდატეხისას როდიახ, აი მოთნავ ესეთ რაღაც ფსიქოლოგიურ დარტყმას რომ იღებენ სულაც პატარას, ამით სარგებლობენ ისინი და აწყებიებენ ამის სწორედ ამ თამაშის დაწყებას. მე გიორგისთან გადავალ მეორე გიორგის კითხვა. ეს და შენთანაც მინდა ვიკითხო რომ როგორი ამბავი ეს? ეს ხო არ არის გიო იმის და გამომდინარე რომ თვითონ ბავშვებმა ეს ეგრეთ წოდებული ეზოს თამაშები მოსწეს, აღარ არსებობს. ანუ ეზოს აქტივობებით ხო გაქრა, ხო რეალურად ეხლა ეს მარტო ჩემ ეზოში არ ხდება ეგრე. ეხლა დათო ვისაუბრეთ წაგან ჩვენც და თავისთავად ეხლა ბავშვობაში შეიძლება ეხლა სასაცილოდ მოეჩვენოს ვიღაც 1000 თამაში იყო რა ვიცი და ისხოდეშეთ მე ვიყენდი მაგ თამაშს. შეგვიძლია ჩამოთვალოთ კიდევაც რომელიც არ მოთქვლას გითამაშია ჩვენი თავის ბავშვებს რა ვიცი. აღარო ვიმ სპორტს თქვა როგორც არის ფეხბურთი და როგორც არის კალათბურთი და ანუ ისე უკავბუნდები ახსაუბარია რა ვიცი ძალიან სხვა სხვა თამაშები იყო და ის თამაშები ფაქტობრივად აღარ არის და შესაბამისად მესმის რომ გადავერთეთ ამ კომპიუტერზე და მესმის რომ ეს კომპიუტერული თამაშები რაღაცნაირად უფრო აქტუალური გახდა თითქოს ჩვენთვის. ანუ მაგაზე ხე ესე იგი ისე მშობლებამდე მივიდიო ხდები? ესე იგი როცა ჩვენი მშობლები ახლა იძახოდნენ ხოლმე რა ისეთი თაობა მოდის რა ესეთი თაობა მოდის ის ეხლა რეალურად რო დაუფიქრეთ განა ესეთი თაობა მოდის ჩვენ მოგყავს ესეთი თაობა ჩვენ აი ჩვენ მე თაობის მე 3 წლის შვილი ვიყავს ჯერ ეგ მითხარი აი რას გულის ხო რა მოდის რაღაცა ცუდი თაობა მარტო კომპიუტერს თამაშობენ მე ახლა 3 წლის შვილი მიყავს და მე ფიქრობ სერიოზულად იმაზე როგორ უნდა დავაძალო რომ მას ეზოში თუ გინ ჩემს სამეზობლოსთან კონდეს ბავშვთან ურთიერთობა ეს გამორიცხავს იმას უნდა ფეხბურთი ბოლოს როდის თამაშობ ბავშვებს შეიკრიბნე ნუ არ ვიცი ალბათ როცა ჩემი დიშვილი იყო მოსული ჩემთან და ბავშვებმა ბაბუამისთან წაიყვანა სტადიონზე ხო ხტები ეს ვარიანტია თუ სხვა ვარიანტი არ აქვს აქ იმიტომ რომ ჩემთან ეხა სამეზობლო ბავშვები სამეზობლო დიდი მაგრამ ბავშვები ცოტანი არის ამას მქონე ახლა აი როგორ უნდა უშოთ არ ვიცი აი მაგას როგორ გავექცევით ახლა ამას რომ ჩვენი ბავშვი ვაიძულოთ არა როგორ უნდა იცი რა არის ხარ თუ ჩემი შვილი 3 წელს ასაკშია ეხლა კიდე შეიძლება ამის შვილი იმიტომ რომ ჩემს გარდა კიდე ვიღაცას ხო სამეზობლო ბავშვები ამ ვარიანტსა მიაცოს ხო ჩაუდეს შენ ბავშვთან სათამაშოდ ხო ხო და მაგას ადრე იყო რაღაც ესეთი ჯგუფური თამაშები რომელიც აი 10-10-ზე თამაშობდით და კიდე 10 გელოდებოდა ხო და რიგი იყო რომ შენ რო იმას და მე მე შემომიყვანე და რაღაც და არჩევანი არ ადადი ხო ცოტა შეიძლება ნუ ბავშვობაში იმიტომ გადავერთეთ და იმიტომ დეტალიზაციას იმიტომ ვახდეთ რომ რეალურად ჩვენ ვართ ის თაობა რომელმაც ეს ქუჩის თამაშებით ბევრი რაღაც ჟის იკმოყოფილებდა და ესე ჟინი გადავიდა კომპიუტერთან და ამ კომპიუტერმა კიდე მოგცა ეს შედეგი და აქ ისე გამომდინარე ვიძახი რომ ჩვენ მშობლები უნდა მივხვდეთ ამას რომ ეს კომპიუტერი თლად ვეხლა რაღაცა ეტაპზე აი რა უნდა არ აუგზალო უბრალოდ უნდა აი მოდი ისე ალტერნატივა გიო აი რა შეიძლება გააკეთოს მშობელმა რომ აი ასეთ თქვათ თამაშებთან და სხვა თქვათ გვერდებთან არ კონდეს მიღწევადობა მოზარდს არასრულწლოვანს კომპიუტერით რომ მისცემ ხო რაღაცა ტელეფონსა და რაღაც რომ არ კონდეს შესვლის სურვილი ექნება უბრალოდ აი რომ ვერ შევდეს რომ ვერც მოძებნოს ანუ არის თანამედროვე ტექნოლოგია იძლევა იმის საშუალებას რომ თვითონ სისტემამ ჩაუგეტოს ბავშ წვდომა ამა თუ იმ ფაილთან ამა თუ იმ საიტთან ასაკობრივ ზღვარს დიახ ასაკობრივ ზღვარს და თუ უბრალოდ ეს რაღაც ოჯახური ისა რა ქვია კონტროლი ანუ არის ესეთი სისტემური ისინი გამოყენებები კომპიუტერში საიდანაც შეიძლება რეგულირება ამის ფუნქციების შეზღუდვა ბავშვისთვის ესეც სპეციალური მოდიფიკაციები ირთვება კომპიუტერზე ზღუდვა მაგას ალბათ სპეციალური ცოდნა უნდა ან სპეციალური ცოდნა არ უნდა მაგრამ ოდნა ჩაძიება უნდა და ოდნა ესეთი გამკაული უნდა იყოს. გასაგები უფრო მეტი უნდა გაიგო ვიდრე თქვათ მე ხა მე და დათოსთვის შეიძლება ეს ცოტა ისე ჟღერს. ხო, ჩემთვის რაღაც რთული ამბავი. არ ვიცით როგორ შეიძლება, როგორ დავაყო. თვითონ რადონეზე შეიძლება მაგ სახელმწიფოს ჩარევა. აი შენ როგორ ფიქრობ, სახელმწიფო რა უნდა შეზღუდოს? შესაძლოა გააკეთო სპეციალური განცხადება, რა თქმა უნდა დაიწყეს კიდევ ძიება იმ საქმეებზე, რომელიც რაღაც დაახლოებით მსგავსი ფაქტები მოხდა და შესაბამისად ჯერჯერობით გონი არავინ არ არის ამ ფაქტი დაკავებული მაგრამ ზოგადად არ ვიცი ახლა ეს როგორც მე ვიცი რუსეთში წამოვიდა ხო ეს თამაში რუსეთში გავრცელდა და რუსეთთან წამოვიდა და ახლა საქართველოს ჩვენებს ანუ რამდენად ხელი მოუწდებათ ახლა რუსეთის თქვათ რომელიმე იმასთან არ ამგონია მაგრამ რაღაცა შეზღუდვა აი ხო შეიძლება ძალიან მარტივად გაგუგია იგივე ვიკიპედია დაბლოკა თურქეთმა ხო დაუბლოკა ახლა ფეისბუქი ზე და ისეთი აი რაღაცა შეშაბო აი რაღაცა დაბლოკა სულ დაბლოკილია ყველა აი რა
შეიძლება რაღაცა არის ეგეთი მაგის თქო შანსი? კი, როგორ თანაც ცოტახნის წინ შინაგასაფეთა სამინისტროში მიდიოდა ამბების განხილვა, ანუ მე როგორც ვთქვი, ეს თამაში ძირითადად მოდის Facebook-იდან და რუსული სოციალური ქსელიდან, არ დავასახელებ იმ სასიმღერო იქიდან მოდის, ესეთ დიდი ნაკადი. შინაგასაფეთა სამინისტროს ჯერჯერობით შეუძლია დაბლოკოს მხოლოდ Facebook გვერდები და შემდეგ მიხედოს უკვე იმ რუსულ სოციალურ ქსელს, იმიტომ რომ იმ სოციალურ ქსელში ძირითადად ქართველები გარკვეული არ არიან ესე ჰაკინგში, ასე რომ ვთქვათ. და უბრალოდ რაღაცა ბრმად უწკაპუნებენ და გადიან ამშარში. უნდა დაიბლოკოს ეს ჯგუფები, იმიტომ რომ სხვანაირად უბრალოდ ვერ მოხერხდება და რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა თვითონ ჩვენს მაყურებლებს ვურჩევ, რომ არავითარ შემთხვევაში არ გადავიდნენ არანაირ ლინკებზე, თუნდაც ახლობელმა რომ გამოგიგზავნონ ეს, არ მიიღოთ მონაწილეობა, არ ჩახვიდეთ, ან თუ გამატებენ ჯგუფში, აუცილებლად გამოდით ჯგუფიდან, რაც უკავშირდება დაახლოებით ასეთ თამაშებს. იმიტომ რომ ეს ყველაფერი ასე ვირუსულად სწრაფად ვრცელდება, რაც არის ძალიან ცუდი. ასე გები არის. ანუ რაღაცნაირად ხდება ჯერ შეყვანა რაღაც გარკვეულ სივრცეში და შემდეგ უკვე იმ სივრციდან ხდება რაღაც დავალებების მიცემა და პერსონალურად უკვე კონტაქტზე გასვლა, როგორც ხდება, ხო? თვითონ დიახ, შინაგან საქმეთა სამინისტროსაც დრო სჭირდება იმისათვის, რომ ეს გაიგოს ჯერ საერთოდ ამ ჯგუფის არსებობამდე, არსებობა, შემდეგ დაბლოკოს ის და სანამ ეს მოხდება, ეხლა არავინ არის ამ ჯგუფში, რამდენი ადამიანი დაემატება, ხო? და ამიტომაც ურჩევ საზოგადოებას, რომ უბრალოდ თუ იქნებიან ესენი ამ ჯგუფებში დამატებულები, აუცილებლად გამოვიდნენ და არ მიიღონ მონაწილეობა. ხო, საზოგადოებას კი ეს უფრო თავას მე და გიეს გვესმის, მაგრამ აი ეს მე ხო გიო საუბარ ცოტა ისეთი არ იყოს დამაბნია. ეს Facebook-ი იმდენად აქტიური თემა ამ პატარა ბავშვებშიც კი, ეხლა მე ძალიან კარგად ვიცი, იმიტომ რომ რა ერთ დაბადების დღეს რო ჩავატარებ, ხო, სიტყვა სადაც 20 ბავშვი ყავს, თუმრაც საღამოს რომ მივდივარ 15 მე Facebook-ზე მიმატებს. აკეთა გამომდინარე, ვიცი რომ ბევრს ეს ბავშვების კონტროლიც რაღაცნაირად უნდა ხდებოდეს. მაინც განათლების დონის უფრო ამაღლება ხო არ შეუწყობს ამას ხელს? ხო, აი არ ვიცი, რაღაც უნდა მოხდეს ამ კუთხით, რომ იგივე ახლა, მაგრამ მაინც დათო ისე გვიანი მგონია, რომ ახლა იგივე ზაპრის კმეებიდან დაწყებული და რეალურად ეს პერსონ, აი ძალიან დღეს შეცგეცოდება იუთუბერები ხდებიან ძალიან მარტივად, ძალიან პრიმიტიული რაღაცებით. კი, აი რაღაც კოსტუმი ჩაიცვლიან და დარბიან და აქვს 10 მილიონი, 20 მილიონი, 30 მილიონი, რავი, ამდენი ნახვა ყველა ამ ვიდეოს, ხო? მათ შორის ჩემი შული ზის და უყურებს, აი რას უყურებ ვიღაცა სიტყვაზე, აი რაღაც შინარს ვერ გამოიტან. ხო, არა. შინარს ვერ გამოიტან, მაგრამ ბავშვისთვის ერთი შეხედვით არის საინტერესო, მაგრამ მე იქიდან კიდე სხვაგან გადადის და კიდე სხვაგან და კიდე სხვაგან. ჩვენ უცხოელებს თავი დავანებეთ, ხა არ დავასახელებ. ქართველმა იუთუბერებმაც მაგარი საქმე გამოიწვიეს. კი, ქართული ყველა მიხვდა ახლა ტრენდებშია და ჩემი შვილი, აი კი, ყველა მიხვდა ახლა და ამის დასახელება ზედმეტი არის, უბრალოდ ეს რაც ამ ადამიანმა გააკეთა თვითონ თან ჩემი არც ისე შორებელია, თვითონაც ეს ყოფილი ანიმატორია. ძალიან ისეთი როგორია უდარდელი ხუმრობის, ხო, უდარდელი ხუმრობისგან ძალიან დიდი შემოსავალი გაქვს. მაგრამ კი, დაამომგებიანია, მაგრამ რეალურად ძალიან ცუდი საქციელი გამოდის. აი რა არის ცუდი აქ, მოდი ეს. აი რა არის ცუდი? ცუდი არის ის, რომ არ აბსურდიზმისგან აყურებ, აი აბსურდიზმს აყურებინებენ ბავშვებს, სადაც რეალურობასთან ძალიან ახლოსაც კი არავინ არ არის, ანუ არც ერთი სიუჟეტი, მე ამ სიუჟეტს ეს ბავშვები ისრუტავენ და ცდილობენ რეალობაში გადმოტანას. არ გამოდის და აქედან გამომდინარე ნერვიული სისტემაზე მიდის ძალიან დიდი ზეწოლა. ეხლა მე რომ მინდა რომ ეს ვაშლი ავიღო და გავჭრა, არ იჭრება ეს ვაშლი, პლასმასის არის. აქედან გამომდინარე ზოგადად სულელურ თქვათ რაღაც ვიდეოს რატომ აქვს ნახვა? აი ალბათ კიდე საერთოდ ძალკე განჩი საკითხი, მაგალითად ამ მასე დახე რაღაცა ასანთის ღერევით ბავშვი აწყდა რაღაცას და ეს არის მითხოს რომ ეს არის ძალიან ცნობილი იუთუბერი და აი რატომ მეთქი და რომ გადავედი და ნახე დაახლოებს გავსი რაღაცები აქვს სულ, აი არაფერი, ან განვითარების კუთხით, ან რაღაც შემეცნებით, აი რაღაცას აკეთებს და ის იმდენად პრიმიტიულს, იმდენად პრიმიტიულს ამას აქ დახვდა და შესაბამისად დღეს ხომ ასეა ვისაც მეორე დახვა აქვს, შენც იმას დახურობ, რომ შენც იმასაც გიგდებს ხშირად. ხო, იმას აგთავაზოს პლუს კიდე. და ეს ასე ხდება ბუნებრივია და აი არ ვიცი ახლა ჩვენ
აი მოდ გიოსაც გკითხოთ, იმიტომ რომ გიო ჯერ გიო უნდა ვთქვა და მე რა შეიძლება ისე მექნება დრო გაყოლი რომ ვისაუბროთ. გიო აი შენ როგორ ფრო ბრა უნდა ну YouTube-ს აქვს როგორც მე ვიცი შეზღუდვები, როგორც ასაკობრივი, ასე ცენზე, ანუ თქვა იქ არა თქვა რეკომენდირებული ვიდეოები, რომელიც თუნდაც შიშულესთან, თუნდაც სხვა რაღაცებთან დაკავშირებული იზღუდება ძალადობასთან და შემდეგ. და აი კიდევ რა შეიძლება გაკეთდეს ისეთი, რაც ნუ ეხა YouTube-ში ვერ ურჩევთ. არა, YouTube-ზე ხო არა. უბრალოდ აი რა შეიძლება გაკეთდეს, რომ აი ბავშვებმა თუნდაც ეხა რადგან ბავშვებს აღვნიშნოთ, რომ აი პირდაპირ არ შეისრუტონ ეს ჩვენი გამოსახედიდან, რა თქმა უნდა, და არა მარტო ჩვენი, ნუ ფსიქოლოგებისგანაც ძალიან მოხშირად მომსმენდა და ისეთი თქვა შობლებისგანაც, რომლებიც უკმაყოფილოები არიან მათი შუდების ეს ჩათრულობით, აი ამ მასში შესვლით, ან აღგულისხმობთ თქვა სხვა არხების, სხვა YouTube-ის, თქვა YouTuber-ების, თქვა ვიდეოების. აი ამ შემთხვევაში რა უნდა გააკეთო, რა უნდა რა შეიძლება გააკეთოს და რა შეიძლება კიდე მომავალში რა საფრთხე შეიძლება გვემუქრებოდეს. აი გიო, როგორ ფიქრობ შენ? აა რა ვფიქრობ იმას, რომ YouTube-ის არის ბევრი ასეთი რაღაც, ანუ თვითონ საქართველოს როგორ შეგვიძლია ეს ამ ვიდეო ბლოგერები როგორ დამუშავოს საქართველოს ჩემი აზრით, ეს უფრო უბრალოდ დასრებაზე გაჩნდა ერთი, გაჩნდა მეორე, გაჩნდა მესამე, ანუ თუმცა მოდი ასე ვთქვა, წარუმატებლები მალევე გაქრნენ. კი, მალევე კონკურენცია გაიზარდა. კონკურენცია გაიზარდა და მოთხონა სხვა, შეიძლება სხვა რაღაცაზეა. თავიდან მაგალითად შეიძლება აგრესია ეგონათ, რომ აგრესიაზე უფრო მეტი მოთხონა იქნებოდა, მაგრამ ალბათ ქართველებს კიდე სხვა რაღაცებს აქვს კიდე მოთხონა. თუმცა აგრესიული რაღაცებიც ძაა მოთხოვნადი არის ამ პორტოს, რა ვიცი. არ ყოველ შემთხვევაში რაღაც მექანიზმი, ახლა არ მგონია რომ ჩვენზე ალბათ მეტად გამოსტილები არიან იგივე ის სკვატ YouTube, იგივე სხვა სკვატ არხები, რომლებსაც აკონტროლებენ და სხვა საიტები და შესაბამისად გარკვეულ სკვატ ზომებს ფიქრობენ რომ მიიღონ, მაგრამ ფაქტი არის რომ აი განვითარების კუთხით ძალიან ნეგატიურად მოქმედებს, ხო? არა, ნეგატიურიც არის და ნეგატიურიც. მე ეხლა კიდე იგივე უნდა გავიმეორო, რაც ეხლა თქვი, არა ზუსტად არ ვიცი და ისე არ ჩაუმერტოს. არ არსებობს რაღაცა გიო ისეთი დადგენილება კი დაწესებულება, რომელიც აი ამ რაღაცა ინტერნეტ სივრცულ რაღაცებს ეგრეთ წოდებულ ჩოთქავს. ასო გააფრთხილეთ. ხო, ეხა ჩრდილო კორეა ვიცით, რომ ჩრდილო კორეამ ბრაზილიას მოუგო. აი რეალურად წააგო ეს იქ არავინ არის, ხო? აა ეს რაღაცა, იცი რა, დღეს მსგავსად ხო უნდა იჩოთ სიცრუეში ვერიც. არა, ვერიც ხორე, მაგრამ მე რას ვიცი, სიცრუეს კი არ ვიცახი. რაღაცა ისეთი ეგრეთ წოდებული ხო დაფილტრ კარგზე ცუდს გაარჩევს. ხო, მაგრამ ეს ერთმა ადამიანმა და ერთმა კომპანიამ კი რაღაცა ალბათ უნდა შეიკრეს, იმიტომ რომ ხო, რაღაც იმ როგორი ამბავი ეცი რეალურად. მე რე გეტყვი რომ ცენზი წესდება და რატომ შენ ვინგ მოგცა მაგის უფლება რომ მე მიკარნახო რომ მე ამას უყურო. მე იქნები რეალურად გაქვეყნის განვითარების დონე მოდის ქვევით. ეს ხო ფაქტია. იმიტომ რომ წეღარ შენ თქმის არის იმდენად პრიმიტიულ რაღაცებს უყურებენ 24 საათი. 24 საათი რო. აი ბოლოს იყო ეს გეწოდებული ეს სპინერი, ხო? ხო, ეს სპინერი. მეც მაქვს. აი, ახლა მე მაქვს პოპულარული კარტი, პრიმიტიული. რატო ვიყიდე? იცი როგორ პიტაბერ ვიძახი რა? ვიყიდე, იმიტომ რომ არის შემთხვევა, რომ ბავშვის გული უნდა მოიგო რაღაც. და წკაბ და ადგილ და შენი მეგობარია, სიო. გიო, მოდი აი სანამ დაქტოებ შენ ისე ადგილზე სადაც თქვა ჩაგუჭებ მაგაში. როგითხრა, აი მოკლედ როგითხრა, რა არჩევებს მისცემ მშობლებს? მოკლედ როგითხრა, ის რაც უცნაუ საუბრად. ანუ შეზღუდები შეიძლება ეს მარტივად ან API უნდა გქონდეს, ან რაღაც რომ დაუწყოს, ხო? და აი რა შეიძლება, აი როგორ რჩევას მისცემდი შენ? პირველს ყოვლის აი მე როგორ ვქვია, რომ ახლა შინაგან საქმეთა სამინისტრო ადგება და დაბლოკავს ამ საიტებს, ხო? ეს უბრალოდ განხება მიმდინარეობს ჯერ იქ სამინისტროში. სანამ ეს ყველაფერი განხორციელდება, რა თქმა უნდა, ისე ვიტყვი იმას, რომ Facebook-ზე ჯობია არენდონ არც ერთ აპლიკაციას. არც ერთ, მიუხედავად იმისა, რომ არის როგორც ანონიმური, ასევე შეიძლება ახლობელმა გამოგიგზავნოს ესე ეს აპლიკაცია როგორც თქვი, ხო? არ გადახვიდეთ, არ გადასცეთ თქვენი ინფორმაცია არავის და ხელმისაწვდომი არ გავხადოთ, ხელმისაწვდომი არ გავხადოთ ჩვენი. კარგი, რამდენი მეტრი რჩება? აი ხა ბავშვებს საუბრობ, მაგრამ შენ მაინც მინდა კითხო, უფროსებს რა საფრთხელოდებათ? აი მხოლოდ მონაცემების გაცემის საფრთხე, პირად მოაცემებს წტომის საფრთხე, თუ უფროსები შეიძლება მარტოდ გაბითურდნენ რაღაც თამაშებით? კი, როგორ არის, უფროსები შეიძლება გაბითურდნენ ამ
თამაშები ძალიან მარტივია. უფროსები ვიცი რომ აი ნარკოტიკს ძალიან მარტივად ინტერნეტით შესაძლო გარკვეული თქო დააკავა ჯგუფიც კი, მაგრამ ძალიან მარტივად ინტერნეტით საგდებოდა აი ძალიან მარტივად ფოტოშოპის და ამდენ ექსპერიმენტიც სხვა გირჩმა ჩაატარა ფოტოშოპის. ანუ უფროსებისთვისაც გარკვეული საფრთხე შეიძლება იყოს. ანუ ეს მხოლოდ ბავშვებს არ ეხება, ეს ეხება უფროსებს და ეს ყველაფერი მარტო ლინკზე გადასვლით არ ხდება. სხვა ის ბევრი რაღაც არის, ანუ უბრალოდ დაკავშირება არის ესეთი საკმარის იმისთვისაც, რომ მათ თქვენი მონაცემები ხელში კონდოთ და შეძლოთ ამ და ამ მონაცემებით ვერ შეგაბა მანიპულირება გაიგეთ. მანიპულირება გააკეთოს. ან მარტივად რო თქვა, არანაირ უცხო ჩვენთვის გაუგება რაღაც ლინკებზე არ მოგადავიდეთ. მათ შორის ვინ არის შენ საუკეთესო მეგობარი, ვინ სტუმრობდა შენ Facebook-ს და აი ეს გავსი რაღაცა. თუ გაინტერესებს ვინ არის შენ საუკეთესო მეგობარი, ცხოვრებას გადახედე ხო? მარტივად გავსი რაღაცები. კარგი გიორგი, დიდი მადლობა რომ მიიღე ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. მე ვფიქრობ რომ საკმაოდ აქტუალური და საინტერესო თემაა და შენ ძალიან საინტერესო და კარგი რეკომენდაციები მიეთ ჩვენს მაყურებელს. დაგემშვიდობები და წარმატებებს გისურვებ და დიდი მადლობა გიორგი. თუ რამე ესეთი საინტერესო ინფორმაცია გექნება, აუცილებლად გავაგებინე. კარგად იყავი, ნახვამდის ერთხელ კიდე. კი, არა, ერთხელ კიდე უნდა ისახმინდა. კარგად, კარგად, კარგად. დაიხარე, კარგად. დროებით გიეს გავაცილეთ. მგონი ძალიან საინტერესო რეკომენდაციები მისა მაყურებელს, იმიტომ რომ ეხა ის არის ბევრი რაღაც, რაც მეც არ ვიცოდი. ხო, ეს ერთი შეხედვით შეიძლება ის იგივე უცხინარი ხუმრობა საშიშებული რაღაცები, ნუ წდომა აქვს შესაბამისად. ყველაზე მთავარი დღეს 21 საუკუნეში ალბათ არის პერსონალური ინფორმაციის გაცემა, იმიტომ რომ მე ამ პერსონალური ინფორმაციით შესაძლებელი მოხდეს შენი შანტაჟი და შესაბამისად. ხო, მე ბევრ რაღაცას იწევენ. ეხლა იმიტომ თუ ერთხელ გაიგეს პერსონალური ინფორმაცია, ალბათ მე Facebook-ზე სხვაც რო შევიდეს, იმის ინფორმაციას იღებ და რამდენი ადამიანი, ტყუდება და შედის და ნახულობს 1000 რაღაც. მე გიო მაინც დაუბრუნდები ხალხი, მე როგორც ხვდები უკვე ჩემი ლოკაციასაც უახლოვდები. ამ 4 წუთი დაგჭება ჩემს მშვიდობოშენს და ჩემს იმასაც უახლოვდები იგი ბოლო გაჩერებას ხო დღეს საღამოსთვის და მე მაინც ჩემ თემას დაუბრუნდები. მე მაინც რაღაცა გული შემთკივა, ალბათ შეიძლება ზედმეტადაც და შეიძლება ბევრსაც საუბრობ ამ თემაზე. უბრალოდ მე მაინც რისი თქმა მინდა და ეხა რაღაცა გიო ჩაგვიჯა და მე გადაუხვი თემიდან. მე მაინც მინდა იმის თქმა რომ ბავშვების ესეთ დამოკიდებულება აი ამ დონის სოციალურ ქსელებთან ან ინტერნეტ მოხმარებასთან მაინც რაღაც წილად ან დიდ წილად დიდ პროცენტულად უნდა ავიღოთ თავზე და ჩვენ თავს უნდა დავაბრუნოთ პრობლემა. კი, მე ვიძახი სრულად შეზღუდა, ვიცი, აი შედი შული რომ მიდის ბაღში და იქ რომ ნახავს თქვათ რომ სხვა ბავში რაღაცას უყვება, სხვა რაღაც ეს ნახე, აი სად ნახე, აი აქ ნახე რაღაც. კი, აი ძალიან ძნელია. კი, უყურე მართალი ხარ. გეთანხმები აბსოლუტურად, უბრალოდ ნახე, ეხლა მეორე ვარიანტიც აქვს ჩვენ. როცა შენ მიყვები მე რომ შენ ნახე როგორ დაფრინავდა ვიღაცა გამურა, ვერას გიყვები კომბლეს. არა, აგ ორი ვარიანტი უნდა. აინტერესებს დღეს. არა, ეს კომბლე არ ვიცი ხალხი. აი იდეაში ვამაყა ეს არა ინტერესებს ეხლა ის ძველი ზღაპარი შეიძლება არა ინტერესებს არც უნდა ინტერესებს 21 საუკუნის თანამედროვე ბავშვი ძველი ზღაპარი რომელიც სიტყვაზე 1800 სამში მუშაობდა მაგრამ ხო არა ეს არსებობენ ახალი მწერლები არიან ახალი ზღაპრები იწერება სავსიანო ბიბლიოთეკა ახალი შემოქმედებს ხო რეკომენდაცია რა მე ჩემი რეკომენდაცია რომელიც აი ადამიანის რომელიც ღედაღამ არის ბავშვებთან თუ ცენტრში არა თუ სახლში არა თუ სუმუთ ბავშვებთან მე მაინც ვიზახი ამას მე არ მოვითხოვებ და ვიტყვი რომ მე ამას ხშირად ვერ ვაკეთებ. ჩემ მშობლებს კიდე მეხმარებენ ისინი უფრო აკეთებენ. ნუ ჩემ მეუღლე, მაგრამ არის ის რომ რაც შეიძლება მეტი საკითხავ. ციგნი, წაუკითხოთ უნდა ადამიანებს ციგნი. ბავშვს უნდა ვანახოთ რომ იმ ეკრანის გარდა კიდე რაღაცები არსებობს. ეზო უბანი რეგრეთ წოდებული ვთქვათ. ხახთან ურთიერთობა მოიცავთ ჩვენი ბავშვი. ჩვენ უნდა ვერა ხალხო აი არ არსებობს გიო იმიტომ რომ ძალიან მარტო როდესაც მშობელი მიდის სახლში დაღლილი და დღეს ვიც მუშაობს ძალიან იყება ნუ ვიც კი რა თქმა უნდა ვერ მუშაობს ის ის რაღაცა დღე მას უწევთ ბავშვთან ყოფნა მაგრამ ძალიან დაღლილი და უცებ რომ აი ეს შეიძლება ცუდ სიტყვასაც და რაღაცად მოიშორო ბავშვი კარგი შედი აჰა ტელეფონი აჰა აიპადი რაღაც და შედი და ანუ რაღაცა ეგ არის ხო ანუ ეგეთი მანევრი კიდე ვიძახი მეც მაგას ძალიან ხშირად ვიყენდი და მეც მაგას ძალიან ხშირად ვაყენდი ვიღაცა ჭკუას არ ვარიგებ უბრალოდ ჩემას გამოვხატავ ეგ არის ერთგვარად ჩვენივე თავის დაღუპვა მარტივად რომ ვთქვა მაგრამ
მაინც უნდა მოვიკრიბოთ გონება და წეღან შენ ძალიან სწორად მითხარ და მე განვახცებ იგივე თემას. მე კი ჩავიყვან ეზოში ბავშვ, მაგრამ სხვა. აი ხა შენ თუ ჩამოიყვან, მე ჩამოვიყვან, უკვე ორნი ვართ. ხო. ეხლა მესამე რომ დაინახოს, ისი ჩამოიყვან. მე ოთხე და რა არის იცი ახლა ის წრეში ბურთი ის არ არის აქ წრეში ბურთი, სხვა რამე ითამაშო, თავი ადამიანებთან ურთიერთობა როგორც კი შედგება გიო. ბავში რო ბავში დაელაპარაკება ის უკვე სხვა როგორ იცვლება ბავში. აი ძალიან მარტივ შედარებას მოვიყვან იმ მშობლებისათვის რომლებიც აი ხლა ამ ჩემი შედარების მერე მიხვდებიან და ძალიან ბოდიში რომ ცოტა შეკარო ლაპარაკო ჩემი გაჩერება ახლდება. ხო. როცა ბავში არ დადის ბახში. მე უცებ ბავში მიიყვანენ ბახში და რამოდენიმე ორი თვის მერე ნუ ხედავს შედეგს რეალურად. როგორი ურთიერთობა აქვს მას ბავშვებთან. ეს ხო რეალური შედეგია და აი არ არსებობს ადამიანი ვინც ამას ვერ დაინახა. არა, მე კომუნიკაცია. კომუნიკაცია. რეალური კომუნიკაცია. რა თქმა უნდა, კომუნიკაცია და ყველაზე სნის ყველანაირი იმას. დაძაბულობას არის. ეს არის ყველაზე მაგარი რამ. აი ბაღს კი არ ვაქებ რომ გინდათ თუ არა ბაღში იყოს. ეს არ არის კომუნიკაცია. ბევრ ბავშვთან თავარია ბავში უნდა იყოს ბავშვთან. დიდი დიდთან. ეს ძალიან მარტივი რაღაცაა. აი აი მოკლედ აი მონოსკურტავით ამ 8 წლიანი შენი ურთიერთობით ბავშვებთან მიხვდი იმას რომ ბოლო პერიოდში ბავშვები უფრო მეტად აგრესიულები გახდნენ. აგრესიულები გახდნენ პირდაპირი ზახი ამ იუთუბერების დახმარებით. და ამ და ჩვენი პირდაპირი ზა არის დასამალე ქართველი იუთუბერებისგან გამოსულია კიდე ის რომ ჩვენი ბავშვების განვითარების დონეს წევენ ისინი დაბლა. იმიტომ რომ ვიღაცის 7 წლის ბავში უყურებს როგორ აბანავებს იხს 2 წლის ბავში. მარტივად ვთქვი. და 7 წლის ბავშვს შეიძლება მოუნდეს რა თქმა უნდა ზუსტად გამიგე. ეგ არის. იგივე საკითხებს. ეს არის გონებრივი განვითარების დეგრადაცია. თქვი ამაზე ალბათ ხო? აი ამას ახლა ჩვენ რა უნდა ვუყუროთ? არა, მე და შე რა უნდა ვუყუროთ? იდეაში ერთადერთ უნდა შეგვიძლია უთხრათ ფიზიკურად ჩვენ შულს რომ მაგას ნუ უყურებ მოაშოლი ახლა. ხო, გადარჩა. როგორც გიორგი თქვა, ხო ის IP-ს რაღაცა უნდა ვისწავლოთ და დავბლოკოთ. ძალიან კარგი რამე. არა, ეგ ალბათ ის არ რაღაცნაირად მოგვიწევს, იმიტომ რომ ეს უფრო რთულდება ბავშვებისა და კომპიუტერის თქვა, ანუ ინტერნეტთან ურთიერთობა უფრო და უფრო სახიფათო ხდება გარკვეული მიმართულებით. ინტერნეტი ძალიან ბევრი ინფორმაციას გვაწვდის, ძალიან საჭიროა, კარგია, მაგრამ დოზირებით. მაგრამ კონტროლი ასევე აუცილებელია, რომ ჩვენ შვილს არ რატო ქვია, რატო არის ბავშვი არასრულწლოვანი და რატო ეძახით მას, რომ ის არასრულწლოვანია და რაღაცა მშობლის კონტროლი უნდა იყოს. ხო? სანამ ბავშვი არასრულწლოვანია და ის მშობლის კონტროლის ქვეშ უნდა იყოს, ჩვენ ყველა ჩვენს სამუშაო გრაფიკს, ჩვენს გულს, ჩვენს ტვინს, ჩვენს გონებს ყველაფერს უნდა მოუხმოთ და თქვათ, რომ ბავშვს მივაქციოთ რაც შეიძლება დიდი ყურადღება. სანამ ის სრულწლოვანი გახდება. სრულწლოვანი რო გახდება, მე თუ უნდა იუთუბერებს უყუროს და თუ უნდა სხვა რაღაცებს კიდე მაგას ალბათ დიდი მადლობა. ბოლოს იმას ვიტყვი, რომ ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი ბოდი შემეძ ალბათ ძალიან ჩქარო ლაპარაკობდი, მიზეთ რომ ბევრი რაღაცები მეთქვა. აი გონ მაიც კაი გადაცემა გამოგვიდა. კი ბატონო, გონი საინტერესო იყო და გონი მშობლების გარკვეულწრად გაითვალისწინებენ ასევე გიორგის რჩევებსაც. წარმატებებს გისურვებ და მადლობა რომ მიიღე. წარმატებებს. კარგად იყავით, კარგად ზანდებოდეთ მაყურებლებო. ნახო ეს. აბაჰე, დროებით. კარგად, კარგად. საგი, მეგობრებო, ნუ ვისაუბრეთ ჩვენ იმ თემაზე, რომელიც დავაანონსეთ წეგან გადავრთავ ხოლმე ვიტაზე. და საუბარი გამოგვივიდა, კარგი სტუმრები მყავდნენ. ეს ძალიან სპონტანურად მოხდა ამ გადაცემის, თქვა, ეთერში გასვლა, იმიტომ რომ თავიდან სხვა სტუმრებზე გათვლილი გადაცემამდე გადაცემა სხვანაირად იყო დაგეგმილი და ძალიან გამიხარდა, რომ ეს სპონტანურად შეიცვალა თემაც, სტუმრებიც და კარგი გადაცემა გამოგვივიდა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საჭირო და ყურადსაგები ინფორმაცია გავეცით მშობლებისთვის, ბავშვებისთვის და იმედი მაქვს, რომ გაითვალისწინებთ და იმედი მაქვს, რომ ის საფრთხეები, რომელიც თქვა ჩვენს შვილებს ემუქრებათ, არ არის იმ მასშტაბების, რომ ჩვენ რაღაცა საგანგაშოდ მივიღოთ და ალბათ ეს გარკვეულწილად გადაიულის და მსგავსი რაღაც საფრთხებისგან რაღაც პრევენციის ზომებს მივიღებთ, როგორც ჩვენ პირადად, ასევე ქვეყანაც და ყველაფერი დაალაგდება და არანაირის თქვა გართულებები არ მოყვება. დიდი მადლობა რომ გვიყურებდით, დიდი მადლობა რომ თქვა აქტიურობდით. მომავალშიც ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს 10-ის ნახევარზე გადაცემაში თავისუფალი ეთერი. ნახვამდის.